ხმაური პარლამენტში უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის დავა ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტის მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების საკითხის განხილვას მოყვა. უნდა დაიწყოს თუ არა მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა და უნდა გამოიძიონ თუ არა ხორავას ქუჩაზე კიდევ ერთი მოზარდის დაჭრის ფაქტი. ამ ორ საკითხზე უმრავლესობა და ოპოზიცია კვლავ ვერ თანხმდება. პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომა ხმაურიანი განხილვით მიმდინარეობდა. საქმეში რომ ახალი ბრალდებული უნდა იყოს, ეს რეკომენდაცია სერგი კაპანაძეს ეკუთვნის, თუმცა ინიციატივა მიუღებელია უმრავლესობისთვის.